საყურებელი გვეყოლება ჩვენს. Ძალიან კარგი გამოხმაურებები მოყვა წინა ჩემპიონატს და ასევე აღსანიშნავი ის, რომ საქართველოს ეროვნული ლიგას ჩავატარეთ ფეხბურთელებს შორის, რომელიც ზუკა გირგალაძის გამარჯვებით დასრულდა და აქ კი ვიწყებთ თამაშს, ვიწყებთ, ძალიან საინტერესოა, როგორ გაართვან ჩვენი მონაწილეები დაკისრებულ ამოცანას თავს და შავი ფორმებით ასპარეზობს თუ არ ვთქვი მირიან ფალავანდიშვილი და სწორედ ის არის ბურთით, რომელიც აკონტროლებს ძალიან კარგად ჯერჯერობით, მაგრამ დაიკარგა და აქ უკვე მისი მოწინააღმდეგე ეცდება, რომ დაიწყოს ბორიგი შეტევა. ჭანტურია ათამაშებს თეთრი მაისურებით გუნდს და სწორედ ის არის ახლა მოედნის ცენტრში ბურთით. ზოგადად მე რასაც ვაკვირდები, აი ამ თამაშებს, ვინც ბურთს ფლობს, დიდხანს და იყენებს მომენტს, აი მაშინ როდესაც არის თითქმის 100%-იანი სიტუაცია, სწორედ ის იტანს გოლს. ძალიან დიდი ყურადღება ექცევა იმას, რომ ბურთი არ დაიკარგოს. აი აქ ერთი შეტევა, ნახოთ რას იზამს ნიკა ჭანტურია შეტევაში. აქ ჯერჯერობით დემბელე ბურთით და დარტყმა უნდა განხორციელებულიყო, მაგრამ არა, კურტუა შეიყვანს ბურთს თამაში და მირიან ფალავანდიშვილი აქ ძალიან უხეში შეცდომა, მაგრამ არა, გამოასწორა მანვე და დაიბრუნა ბურთი. დაცვიდან ეცდება ახლა ის შეტევის განხორციელებას. მარცხენა ფრთიდან მენდი, უკან ვარანი მოძებნა, ვარანი წინ ვეინალდუმის მიმართულებით აკეთებს პასს, ვეინალდუმი გომესი, შემდეგ ისევ ვეინალდუმი, მარჯვენა ფრთაზეც იხსნება აქ მემფის დეპეი, უკან ვოკერი, ისევ დეპეის გააყოლა, ბურთი ჯერჯერობით ინარჩუნებს მირიანი ბურთს და აქ უკვე ჭატურემ კარგად ითამაშა ართმევაზე და ისევ მენდი. ვიტყვი რომ ერთნაირი დაცვის ხაზი ყავს ორივე მოთამაშეს და ნახოთ ვინ იქნება ძლიერი, ვინ გახდება პირველი ქულების მფლობელი, ვინ გაიმარჯვებს. მოლოდინი და ინტერესი მართლაც დიდია. ჯერჯერობით მეტოქეები ზვერავენ ერთმანეთს და აკვირდებიან თუ როგორ თამაშობენ ისინი. აქ მარცხენა ფრთიდან იწყებს ახლა ჭანტურია შეტევას მენდია ბურთით, შუაში ვეინალდუმა მოითხოვა, საყრდენი ნახევარცველი ახლა მოძებნის იმ სივრცეს, სადაც პასი უნდა გაკეთდეს, გააკეთა დე იონგზე გადაცემა, დე იონგს მარჯვნივაც ეხსნებიან, უკან მოძებნა თანაგუნდელი ახლა ლუკას მოურაა ბურთით და ის ცდილობს რომ მოძებნოს ის სასურველი სივრცე, საიდანაც განავითარებს შეტევას. ისე ვეინალდუმი, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჭანტურია. მან დაკარგა ბურთი და კარგი კონტრშეტევის შანსია. რაშფორდი მიიწევს წინ მარჯვნივ მემფის დეპაი მოძებნა, დეპაი სივრცეებს უკვე სიღრმეებში ეძებს და შეცვალა შეტევის მიმართულება. ვარანი შედარებით უკნიდან იწყებენ ახლა შეტევას მირიანის ფეხბურთელები და დარტყმა თუ შეიძლება, ნახოთ დარტყმა და დაიბლოკა ეს დარტყმა. ისევ მირიანია შეტევაში, უკან ისევ ვეინალდუმი. როგორც ხედავთ, ორივე გუნდის რიგებში ვეინალდუმი იწყებს შეტევებს და სწორედ მას ძალიან დიდი როლი აქვს. ნახოთ რა მოხდება აქ და კურტუამ კარგად ითამაშა, მაგრამ ხო არა, მინდოდა მეთქვა რომ თამაშგარემ მდგომარეობა დაფიქსირდა თქო, თუმცა ეს ასე არ არის. კუთხური ისევ მირიან ფალავანდიშვილი ბურთით, ნახოთ როგორი გაგრძელება მოყვება ამ შეტევას. უკან დააბრუნა ვეინალდუმის მიმართულები და სწორედ ის ხდება რასაც გავუსვი ხაზი. ყველა შეტევა თითქმის ვეინალდუმიდან იწყება. რაშფორდი, დემბელე, გადაცემა იყო მარცხნივ საჭირო, მაგრამ არა, დაიკარგა ისევ ბურთი და აქ უკვე კურტუა წყნარად მშვიდად მარჯვენა ფრთაზე კილიან, უფრო სწორად ვოკერს გადაწოდა ბურთი კურტუამ და აქ ჯარიმა და ჯარიმდა მილან ფალავანდიშვილის ფეხბურთელი ამ შემთხვევაში და ისევ ჭანტურია მოედნის ცენტრში. ჯერჯერობით თქვათ უხვი არ არის სახიფათო მომენტები, მაგრამ ეს არ არის გასაკვირი, რადგანაც როგორც უკვე აღნიშნე, ორივე მეტოქე ფრთხილობს და ცდილობს რომ გამოიყენოს ის 100%-იან ეპიზოდთან მიახლოებული მომენტი, რაც იქნება გოლის გატანის საწინდარი. აქ ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ნიკა ჭანტურია. ერთი პასი ესაჭირო ცენტრში, დემბელე, ცრუმოძრაობა, დარტყმა და კურტუა ისევ კარგია. ბრავო, ბრავო, ჩემთვისაც რა კარგია. ძალიან ემოციური წასაყვანია. მინდა გითხრათ, ისევ ერთი დარტყმა თავურია, გომესი იყო ჩასული საჯარიმოში და 10-და მისი თავური კურტუას კარს. აქ საჯარიმოდან ახალი წესის უფლებით ისარგებლეს მოთამაშეებმა და საჯარიმოშივე გაათამაშეს ბურთი, გომესი, შემდეგ ვეინალდუმი. ვეინალდუმს პრესინგს ეთამაშებოდა სენტ მაქსიმი, მაგრამ არ გამოუვიდა. ჯერჯერობით კვლავ მირიან ფალავანდიშვილია აქ ბურთით. მარჯვენა ფრთაზეა ვეინალდუმი გადმოსული, შემდეგ რაშფორდი მოძებნა, რომელიც ცენტრში იყო შეწეული. ახლა კი წინ მბაპე, ცრუმოძრაობა, უკან სანჩესი, დემბელე, სანჩესი, ისევ დემბელე იხსნება. აქვს მას სივრცე იმისათვის, რომ ჩაწოდება და აქ რა გააკეთა ვერ დავინახე ვინ ურტყამდა თავით, თუმცა ნამდვილად უკეთესად მართებდა ახლა აქ
თამაში და გოლის გატანა, მაგრამ ეს შანსი ვერ გამოიყენა მირიან ფალავანდიშვილმა და ნიკა ჭანტურია ისევ ბურთით მარჯვენა ფრთაზე მორიგი შეტევის მცდელობა 95 წუთი მიიწურა. ეს რა თქმა უნდა არის ვირტუალური 95 წუთი, ისეთი თითო ტაიმი არის 6 წუთიანი, აქ ჩაწოდება და რა ცოტა თიაცდა და დარტყმული კარს. ძალიან ლამაზი ეპიზოდი იყო, ისეთი დიდ ფეხბურთსაც რომ ხდება ხოლმე ჩაწოდება და კარგი დარტყმა, მაგრამ ცირედი უზუსტობა. აქ დაიკარგა ბურთი ჭანტურიას მხრიდან და ისევ ფალავანდიშვილი მარცხენა ფრთიდან, მენდი, ვარანი, შემდეგ რაშფორდი, რომელიც ცენტრშია შემოწეული, მემფის დეპაი ფლანგზე. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჰოლანდიელი. ძალიან კარგი ჩანაფიქრი ჰქონდა, მაგრამ არ გამოუვიდა მას ამ შემთხვევაში და აქ უკვე ჭანტურიას გუნდი ფილოპს რომ გადავიდეს მეტოქის ნახევარზე და გაამწვავოს თამაში. მენდი, შემდეგ აქ სენტ მაქსიმი, შემდეგ ვეინალდუმი მიიწევს ის წინ, გადაცემაა საჭირო გაკეთდა დემბელეს მიმართულებით, ისევ ვეინალდუმი. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ლუკას მოურა. ლუკას მოურას უკან ეხმარებიან, მაგრამ არაკეთებს გადაცემას, ისევ ვეინალდუმი. ჟორჟინიო ფილოპს რომ აუბნიოს თავგზა მოწინააღმდეგეებს, კარშიც დაარტყა, მაგრამ კურტუა დაეუფლა ბურთს. კარგი ტემპია, სწრაფად მოიწევს წინ მირიანი, ძალიან კარგი პასი თუ გავიდა, გავიდა კიდეც დეპეი, მის წინააღმდეგ თამაშობს რაფაელ ვარანი. ნახოთ რა სიზამს ჰოლანდიელი, არ ჩააწოდა ცუ მოძრაობა და ჩემი აზრით ეს არ იყო სწორი გადაწყვეტილება, თუმცა მოთამაშეებმა უკეთესად იციან, ისინი ბევრად უფრო პროფესიონალები არიან და გასწავდება ეს დიდი ფეხბურთისგან, როგორც ტაქტიკურად, ასევე გადაწყვეტილებების მიღების კუთხით, რადგანაც შეიძლება ითამაშო დიდი ფეხბურთის წესებით, მაგრამ არ გამოგივიდეს არაფერი, რადგანაც FIFA-ს თავისი წესები აქვს, განსხვავებული ტაქტიკა და განსხვავებული გადაწყვეტილებები. ჭანტურია შეტევაში მარჯვენა ფრთიდან, ნახოთ რა სიზამს, ის უკან გადაცემაა საჭირო გააკეთა, კიდეც დარტყმა და გადაეფარნენ მას ის მცველები. ფალავანდიშვილის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მან კარგად ითამაშა ამჯერად დაცვაში და გაუმკლავდა მისი ოპონენტის შეტევას. დასრულდა პირველი ტაიმი, 65% ჰქონდა ნიკა ჭანტურიას ბურთის ფლობა, როგორც ნახეთ, და იყო ეს თვალსაჩინო პირველ ტაიმში. ნახოთ მეორე ნახევარი როგორ გაგრძელდება უკვე შეხვედრის. საინტერესო თამაში მიმდინარეობს ნამდვილად და მე მგონია, რომ აქ გოლები აუცილებლად უნდა ვიხილოთ. დროა უკვე, რადგანაც უნდა დაწინაურდეს რომელიმე მოთამაშე, რომ დააფიქსიროს თავის სასარგებლოდ პირველი სამი ქულა 2020 წლის გათამაშებაში ახალ სატელევიზიო სეზონში. შეიცვალა რა თქმა უნდა მხარეები და აქ უკვე მირიან ფალავანდიშვილი ბურთით თავის გუნდით შეტევაში, სანჩესი, ვეინალდუმი ისევ, რომლის გვარიც ყველაზე ხშირად ჟღერდა შეხვედრის პირველ ტაიმში, მბაპე, მემფის დეპაი. აქ ნახოთ ერთ-ერთზე ეთამაშება მენდი მას, უკან დახია ისევ ბურთი ჟორჟინიოს მიმართულებით. სანჩესი შეიცვალა მოედნის ფრთა, თუმცა ისევ ცენტრში დემბელე, რაშფორდი, უკან სანჩესი, ისევ ვეინალდუმი. ნახოთ რა სიზამს ჟორჯინიო, მარჯვენა ფრთაზე დეპაი, ისევ ვეინალდუმი. აი ნახეთ, მარაოსავით შილის ხოლმე თამაშს ვეინალდუმი, ხან მარცხნივ, ხან მარჯვნივ და აი აქ ძალიან კარგი პასი დარტყმა და ისევ კურტუა იყო აქ მოწოდების სიმაღლეზე. ნახოთ კონტრშეტევაზე რა სიზამს ნიკა ჭანტურიას გუნდი, ვოკერია ბურთით, იქ უნდა გაიხსნას რომელიმე ფეხბურთელი რომ გაკეთდეს გადაცემა და ასეც ხდება. მოურა, რომლის წინააღმდეგაც ასევე მენდი თამაშობს, შევხედოთ მოურა რა გადაწყვეტილებას მიიღებს. დაიძრა მოედნის სიღრმისკენ, დე იონგი დაეხმარა მას, ისევ ჟორჯინიო, ვეინალდუმი, რაშფორდი, პასია საჭირო, მაგრამ მას აართვა ვარანმა ბურთი და ახლა უკვე მირიანი ეცდება რომ განავითაროს შეტევა. სწრაფი კონტრშეტევა, კილიან მბაპე, ისევ ერთი პასია საჭირო და არა იკარგება, მაგრამ მისმა მოწინააღმდეგემაც დაკარგა აქ ძალიან უხეში შეცდომა და უშა სიურცი აქვს შუაში მბაპეს. ნახოთ რა სიზამს, ტექნიკური დარტყმა, მაგრამ ეს არ იყო ისეთი მოჭრილი და ისეთი დარტყმული, რომ თქვათ სახიფათო ყოფილიყო ტიბო კურტუასათვის. ბელგიელმა მეკარემ მარტივად მოახერხა ამ ბურთის განეიტრალება და დაუფლება. ნახოთ ჭანტურია რა სიზამს ამ შეტევაში და როგორ გამოიყენებს ის ამ შანსს. ძალიან კარგი გადაცემა მარცხენა ფრთაზე, რაშფორდი, ისევ ჟორჟინიო, ვეინალდუმი. მას შეუძლია ისევ რაშფორდის მიმართულებით პასის გაკეთება, მაგრამ დაკარგა ახლა ინგლისელმა ბურთი და მირიანი აქ
წყნარად მშვიდად ალაგებს პოზიციურ თამაშს, იწყებს და გადმოვიდა კიდეც შეტევაში სწორედ აი ასე. მენდი, შემდეგ სანჩესი, ისევ მენდი, უკან რაფაელ ვარანი, ვნახოთ ვის მიცემს ვარანი, ისევ ჟორჟინიო ვეინალდუმი, სანჩესი მარცხნივ გაკეთებაც არის შესაძლებელი, უკანაც იხსნება ცენტრალური მცველი, ვარანი, გომესი, ფთა შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ არა, ჟორჟინიო ვეინალდუმი ახლა შეიცვალა ფთა და მბაპე მოძებნა მან, თუმცა ისევ ჰოლანდიელია ბურთით, აქ ცენტრში რაშფორდი იხსნება და მიიღო მან ბურთი, ისევ თანაგუნდელ ვეინალდუმს გადააწოდა, ისევ რაშფორდი კომბინირებს ეს ორი ფეხბურთელი ერთმანეთში, ნახოთ ვინ იქნება შემდეგი ადრესატი, ვინც მიიღებს ბურთს, მბაპე, ვეინალდუმი, რაშფორდი, სანჩესი, მარცხნივაც შეიძლება პასის გაკეთება, დემბელე აქ ისევ ცენტრიდან, აი სიღრმიდან ცდილობენ ძირითადად ფეხბურთელები, რომ მოძებნონ სივრცეები და დალაშქრონ მეტოქის კარი, რაც ჯერჯერობით არ ამართლებს, და ვნახოთ შეცვლიან თუ არა ისინი თამაშის ხელწერას. პრინციპში ეს პირველი თამაშია, დაძაბულობაც დიდია და სავარაუდოდ ფეხბურთელები მხოლოდ და მხოლოდ შედეგზე აკეთებენ აქცენტს და აქედან გამომდინარე ვთქვათ, არ არის ისეთი შეტევებით დახუნძული, როგორც ეს ხშირად გვინახავს ხოლმე FIFA-ში. ჭანტურია ისევ ცენტრში ვეინალდუმი, დე იონგი ძალიან კარგი პასი გააკეთა მან ჰოლანდიელზე, დე იონგმა თავის მხრივ მარჯვნულ ლუკას მოურა მოძებნა, მოურამ ისევ ჰოლანდიელს დაუბრუნა, მაგრამ დაიკარგა ბურთი და არ აღმოჩნდა კარგი აი ეს გადაწყვეტილება. აი აქ უკვე დეპაი მარჯვენა ფთაზე, ისევ რაშფორდი, შემდეგ ვოკერი, მბაპე, აი აქ ერთი პასია გასაკეთებელი ოდნავ მარცხნივ, მაგრამ უკვე აღარ გვიანი იყო, გვიანი იყო, თავის დროზე რომ გაკეთებული იყო შეიძლება ის სივრცე გამოეყენებინა ნიკა ჭანტურიას და გაეხსნა კიდეც ანგარიში, თუმცა არა, უბრალოდ მირიანს, ახლა არის ნიკა ჭანტურია შეტევაში, თეთრებით თამაშობს სწორედ ეს უკანასკნელი, მაგრამ მანაც დაკარგა ბურთი და ბევრია, ბევრია დაკარგვა. თან ბურთი იკარგება ისე, რომ თქვათ, დამაგვირგუნებელ ფაზამდე ვერ მიდიან ხოლმე მოთამაშეები, მაგრამ ეს ჩვეულებრივი პროცესია და ნახოთ, ნახოთ, ჩემი აზრით ერთი გოლი გადაწყვეტს ამ თამაშის ბედს, თუ დამატებით დროში არ გადავიდა შეხვედრა. აი აქ ნახოთ, გომესი სტილო, ა დამატებითი დრო არ იქნება, როგორც აი აქ რეჟისორი მკარნახობს და დაფიქსირდება შედეგი, მე რა თქმა უნდა შეცდომა დავუშვი. აი აქ ნახოთ, რას იზამს ჭანტურია, მოურა ბურთით, სრულ მოძრაობები, ნახოთ რას იზამს და ინარჩუნებს ჯერჯერობით ბურთს, ვარანი ეთამაშებოდა მას უკნიდან, დე იონგი, აქ ერთი კარგი გადაცემა დემბელეს მისამართით და არა, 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 და პალავანდიშვილს კარგი შანსი, რომ შანსი რომ სწრაფად გადმოვიდეს ჭანტურიას მოედნის ნახევარზე, გადმოვიდა კიდეც აქ კილიან მბაპე, ძალიან კარგი პასით შეაყოლა მემფის დეპეის, ნახოთ რას იზამს, კარგი დარტყმა ახლო კუთხეში და ბელგიელმა მეკარემ კვლავ გადაარჩინა თავისი გუნდი, კუთხურს მოაწვდის მილიან პავლავანდიშვილი, იქვე შეიძლებოდა გათამაშება, თუმცა არა, მან ჩააწოდა და ნახოთ, ნახავთ თუ არა დარტყმას, დარტყმა მოგერიება, კიდევ ერთი დარტყმა დაფარვა მცველების მიერ და აი აქ უკვე პატარა შტორმით შეგვიძლია დავარქვათ, რომელიც მირიან პალავანდიშვილმა 2-3 შეტევიან 2-3 ფაზიან შეტევაში მოაწყო და ისევ კუთხური ნიკა ჭანტურიას კართან. აი ამჯერად უკვე მირიანმა გაითამაშა, უკნიდან მოძებნა გომესი, რომელიც ცდილობდა სიღრმიდან შეტევის დაწყებას, მაგრამ არ გამოვიდა და აი აქ უკვე თავის მხრივ ჭანტურიას აქვს კარგი შანსი, რომ გადავიდეს კონტრშეტევაზე, მაგრამ აი აქ უკვე პოზიციურად კარგად არის განლაგებული ფალავანდიშვილის დაცვა, შესაბამისად ისევ მოუწევს სიღრმეებში და სივრცეებში გასაღების მოძებნა ჭანტურიას, რომ გახსნას ანგარიში, ორგანიზებულად კარგად მიდიოდა შეტევაში, მაგრამ თავის მხრივ ვეინალდუმმა მშვენიერი სამუშაო გასწია აქ და ისევე წარმატებით აუღო ალღო ამ შეტევის ჩაშლას, როგორც იწყებდა შეტევებს, და სანჩესი აქ მარცხნივ პასია საჭირო, მაგრამ არა, ის გადმოვიდა ოდნავ მარცხენა ფთაზე, ვეინალდუმთან გაითამაშა ბურთი, ისევ სანჩესი, ვეინალდუმი, აი ამჯერად უკვე მბაპესთან მოვიდა და რას იზამს მბაპე და ურთულესი მოგერიება, ურთულესი ბურთი აიღო ისევ ტიბო კურტუამ. აი მოუმატა, მოუმატა, აშკარად მოუმატა მილიან ფალავანდიშვილმა მატჩის მიწურულს და დამატებითი დრო არის, ნახოთ ეს მისი ბოლო შანსია, რომ გახსნას და დააფიქსიროს საბოლოო ანგარიში დარტყმა და არა, როგორც ხედავთ საბოლოოდ აი ესეთი ანგარიში დასრულდება ჩვენ სადებიუტო შეხვედრაში, ანგარიშით 0-0 მილიან ფალავანდიშვილის და ნიკა ჭანტურიას პირველი შეხვედრა დასრულდა ფრედ გატანილი გოლების გარეშე და პირველი ქულები მოიპოვეს საქართველოს ეროვნული ლიგის მონაწილეებმა.